მოგესალმები, ჩვენ დღე ობიექტივზე იწყებს პირდაპირ ეთერში მუშაობას 2 საათის განმავლობაში თქვენთან ერთად თამთარო გავიქნები და იმედია შემოგთავაზოთ საინტერესო გადაცემა საინტერესო სტუმრებით და თემებით. გადაცემის პირველ ნაწილში სტუმრად ჩემოგვერდა გიორგი კასრაძე, ჭიათურის პატრიოტთა ალიანსის ნომერ 56 ოლქის ჭიათურის მუნიციპალიტეტის მაჟორიტარობის კანდიდატი, ჩემი ყოფილი კოლეგა და ახლა უკვე პოლიტიკაში წასული გიორგი. გიორგი, გილოცავ, გისურვებ წარმატებას და პირველი კითხვა რაც მაინტერესებს, ზოგადად რატო გადაწყვიტე პოლიტიკაში წასვლა და საქართველოს პატრიოტთა ალიანსიდან კენჭის ყრა? რა ღირებულებები აქვს ამ პარტიას? რაში დაინახეთ ერთობა, ერთიანობა, როდესაც ამგვარი ნაბიჯი გადადგა? დიახ, ძალიან დიდი მადლობა თამთა გადაცემაში სტუმრად მოწვევისათვის. ჩვენ გვქონდა ბედნიერება რამდენიმე ეთერი ერთად წაგვიყვანა, როგორც კოლეგებს, თანაწამყვანებს. დღეს განსხვავებულ ამპლუაში ვარ, ცოტა მიჭირს კიდევაც, იმიტომ რომ ჭიათურის საათის მაყურებელმა, ვინც უყურებდა ობიექტივზე ჩემ გადაცემას, იცის ის პრობლემები, რომლებზეც საუბრობდით. ძალიან საინტერესო შეკითხვა დამისვით. მე ერთ-ერთ ეთერში ჭიათურის საათში, როდესაც მაყურებელმა შემოთავაზა, იქნებ მებრძოლა იმისათვის, რომ ყოფილიყავი ჭიათურის მაჟორიტარი დეპუტატი, მე მაშინ ვთქვი, რომ ამ ეტაპზე ჩემი აზრით არ იყო ის დრო მეწავსულიყავი პოლიტიკაში. თუმცა მაშინ, როდესაც 29 ივლისს საქართველოს პატრიოტთა ალიანსის ლიდერები, ბატონი დავით არხანმოურავი და ქალბატონი ირმა ინაშვილი, ჭიათურის მოსახლეობას ხვდებოდნენ დარბაზში, მსხვთომთაგან ერთ-ერთი მხარდამჭერი წერისაგან წამოვიდა ინიციატივა, რომ იქნებ მეწარმომედგინა ჭიათურელთა ინტერესები საქართველოს პატრიოტთა ალიანსიდან საკანონმდებლო ორგანოში. ძალიან დიდი მადლობა ჭიათურელებს, იმიტომ რომ განსაკუთრებული ოვაციებით და განსაკუთრებული სიყვარული ვიგზენით. და ქალაქზე შეყვარებული ადამიანია, რაც ყველაზე მთავარია, და ძალიან დიდი ხანი, დიდი პერიოდი იბრძვის ჭიათურისათვის და მოსახლეობის პირობების გასაუმჯობესებლად, ჟურნალისტად, უფლებადამცველად და ახლა უკვე მაჟორიტარობის კანდიდატად. დიახ, და მოდით, ამ ძალიან დიდი მადლობა თამთა, რა თქმა უნდა, ჩემი დახასიათებისათვის, ასე დახასიათებისათვის. შემდეგ უკვე ბატონ დავით არხანმოურავისაგან იყო ინიციატივა, რომ 7000 ხელმოწერის შემთხვევაში, 7000 ხელშეკრულების შემთხვევაში, რომელსაც პარტია დებს საკუთარ მხარდამჭერებთან, მე წარმოვადგენდი ჭიათურელთა ინტერესებს. გასაოცარი მუხტი და ორ კვირაში ჩვენ 7000 ხელმოწერა უკვე მოვაგროვეთ. თამთა, მინდა გითხრათ, რომ არჩევნებში დაახლოებით 18-20000 ჭიათურელი მონაწილეობს და 7000 ხელმოწერა, რომელიც ყველა მზად არის შენ დაგიჭიროს მხარი, ეს ნიშნავს, რომ მეორე ტურში აუცილებლად პირველ ადგილზე ხარ, ან შეიძლება პირველივე ტურში შენ არჩევნები მოიგო. რატომ საქართველოს პატრიოტთა ალიანსი? ჩვენ ვიცით, როგორი სისხლიანი რეჟიმი ჰქონდა ნაციონალურ მოძრაობას და ეს გამოძახილი ბუნებრივია თამთა ჭიათურაზეც იგრძნობოდა, იქ კიდევ უფრო მეტი დანაშაული ჩაიდინა ნაციონალურ მოძრაობამ. როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ სამართლებრივ აღდგენაზე, მე ყოველთვის ეთერში ვამბობდი, თუ სხვა შემთხვევებში კონკრეტული ადამიანების მიმართ ჩაიდინა ნაციონალურ მოძრაობამ დანაშაული, ჭიათურაში დადებული იმ კაბალური ხელშეკრულებით, რომელიც კომპანია ჯორჯია მანგანის გაუფორმა, 40000 ჭიათურელის წინააღმდეგ ჩაიდინა ნაციონალურ მოძრაობამ დანაშაული, და ეს უარყოფითი მუხტი სამწუხაროდ ქართულმა უცნებამ გააგრძელა. მე ვერ ვხედავ რეალურად იმ პოლიტიკურ პარტიებს, იმ პოლიტიკურ ძალებს, რომლებიც გაუწევენ კონკურენცია საქართველოს პატრიოტთა ალიანსს საქართველოს სიყვარულში, სამშობლოს სიყვარულში. სამწუხაროდ ნაკლებად ვისმენ ჩვენ სხვადასხვა პოლიტიკური პარტიის ლიდერებისაგან, თუ სხვადასხვა პოლიტიკური პარტიის ზოგადად იდეოლოგია არ ეფუძნება სამშობლოს, არ ეფუძნება იმ ტრადიციებს, იმ ღირებულებებს, იმ ფასეულებებს, რომელიც საქართველოს მოქალაქე საკუთარი ქვეყნის წინაშე უნდა გააჩნდეს. სწორედ ეს გადაწყვეტილება, სწორედ ამ გადაწყვეტილებამ და ამ ყველაფერმა მიმაღებინა, უფრო სწორად მე გადაწყვეტილება მებრძოლა საქართველოს პატრიოტთა ალიანსიდან ჭიათურის დეპუტატობისათვის, და რაც მთავარია, ეს პარტია არის ყოველთვის ხალხზე ორიენტირებული. მე ზუსტად ვიცი, როგორი თანადგომა შეუძლია ბატონ დავით არხანმოურავს, ზუსტად ვიცი, როგორი ბრძოლა შეუძლია ქალბატონ ირმა ინაშვილს, თუნდაც იმ პრობლემების მოსაგვარებლად, რომელიც სამწუხაროდ უხვად არის ჭიათურის მუნიციპალიტეტში. აი, ზუსტად აი, შრომის კოდექსზე და დასაქმებულ ადამიანების უფლებებზე აუცილებლად უნდა კითხო, იმიტომ რომ მართლაც რთული ვითარება და შენი არაერთი გადაცემაც გვინახავს ამ თემაზე გაკეთებული. მანამდე NDI-ის ბოლო კვლევით 3 პრიორიტეტი გამოიკვეთა მოსახლეობაში, და არა მარტო NDI-ის კვლევით, არამედ სხვადასხვა გამოკითხვებით, რომელსაც ჩვენ ტელევიზიაც ხშირად ატარებს: უმუშევრობა, ეკონომიკა და ტერიტორიული მთლიანობა. სხვა რა პრობლემები აქვს ჭიათურის მოსახლეობას, და ფიქრობ თუ არა, რომ აი ამ ყველაფერში ის პარტია, საქართველოს დავით არხანმოურავი ირმა ინაშვილი, საქართველოს პატრიოტთა ალიანსის გაერთიანებული ოპოზიცია, შეუწყობს ხელს გამარჯვების შემთხვევაში, აი ამ პრიორიტეტების გაუმჯობესებაში? რა თქმა უნდა,
თუნდაც ავიღოთ საპენსიო რეფორმა, რომელსაც საქართველოს პატრიოტთა ალიანსი საკუთარ ამორჩევებს თავაზობს. ჩვენ ვიცით, როგორ მძიმე სიტუაციაში, მძიმე მრეწველობაში, სამთო მრეწველობაში არიან ჭიათურელი მაღაროელები ჩართული და მათ საპენსიო ასაკი მოქმედი კანონმდებლობის თანახმად ისაზღვრება 60 წელი ქალბატონების შემთხვევაში, 65 მამაკაცების შემთხვევაში. არა, სულ ცოტა ხნის წინ საქართველოს ჩვენ ქონდა კანონი, რომლის მიხედვითაც 55 წელს ქალბატონი უკვე გადიოდა საპენსიო ასაკში, პენსიაზე გადიოდა. და სამ პენსია აიღო. და ყველაზე კარგი, საქართველოს პატრიოტთა ალიანს აქვს სწორედ ეს მიდგომა, რომ 55 წელს ქალბატონი, რომელიც თქვათ მუშაობს პედაგოგად და ის შრომის უნარიანია, მას აქვს უფლება 65 წლამდე გააგრძელოს მუშაობა, პარალელურად აიღოს პენსია. ასევე ჭიათურა ახსენეთ თქვენ NDI-სა და სხვადასხვა არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ ჩატარებული გამოკითხვები. სხვადასხვა NDI მეტნაკლებად სწორ მონაცემებს დებს, როდესაც სოციალური გამოკითხვებია იმ ეკონომიკური მიმართულებით თუნდაც, მაგრამ რაც შეეხება პოლიტიკურ ნაწილს, ჩვენ ვიცით საქართველოს საზოგადოების 77% საერთოდ არენდობა და მათყარ ორგანიზაციათ მოიხსენებს NDI-ს, თუმცა ეს პრობლემა ჭიათურაში დგას. მუნიციპალიტეტი, რომელიც ყველაზე მდიდარია საკუთარი ბუნებრივი რესურსებით, ყველაზე ღატაკია დღეს საქართველოში. 4000 ოჯახია თამთა ჭიათურაში, რომელიც სოციალური სიღატაკის ზღვარსკვემოთ იმყოფება. 4000 ოჯახია, რომელიც იღებს სოციალურ დახმარებას. დაახლოებით 12000 ადამიანი და თუ გავითვალისწინებთ, რომ მუნიციპალიტეტში მხოლოდ 39000 ადამიანი ცხოვრობს, გამოდის, რომ მუნიციპალიტეტის 22-23% მოსახლეობის საერთოდ სიღატაკის ზღვარსკვემოთ იმყოფება და ეს ბუნებრივია იმ პროგრამებით, იმ პროექტებით, რომელიც საქართველოს პატრიოტთა ალიანსს აქვს, ჩვენ ვაცნობთ ჭიათურის საზოგადოებას ბუნებრივად თითოეულ შეხვედრაზე, აუცილებლად მჯერა, რომ ეს პროექტები და ეს პროგრამები გაამართლებს. ჩვენ ნახეთ რა დაპირებებით მოვიდა ნაციონალური მოძრაობა, ნახეთ ქართული ოცნება რა დაპირებებით მოვიდა და ნახეთ, რომ ეს ყველაფერი არ შესრულდა. რატომ უნდა დაუჯეროს საზოგადოებამ საქართველოს პატრიოტთა ალიანს? პირველი, იმიტომ რომ საქართველოს პატრიოტთა ალიანსის არცეთი ლიდერი და ვერცეთ ლიდერზე ვერ იტყვის ვერცეთი ადამიანი იმას, რომ ამ ადამიანებს არ უბრძოლიათ, ამ ადამიანებს ხარდაჭერა საზოგადოებას არ უგზნია. თუნდაც იმიტომ, რომ ეს პოლიტიკური პარტია არ ყოფილა არასოდეს ხელისუფლებაში, მას არ მიუძღვის დანაშაული კონკრეტული ადამიანების მისამართით და რაც თავარია, ის პროგრამები, რომელიც საქართველოს პატრიოტთა ალიანს აქვს, არის ძალიან სასარგებლო და რაც თავარია შესრულებადი. თუნდაც 3-4% ყოველწლიურად საქართველოს ბიუჯეტის მოხმარდეს სოფლის მეურნეობის განვითარებას. ჩვენ ჭიათურაში აუცილებლად თამთა უნდა დავაბრუნოთ უნივერსიტეტი და ჩვენ აუცილებლად ჭიათურაში უნდა დავაბრუნოთ სამედიცინო პუნქტი, დიდი საავადმყოფო, რომელიც ისტორიას. აი, მინდოდა მეკითხა, რას პირდებით ჭიათურელებს? თქვათ, ერთია ის სამი პრიორიტეტი, გამოკვეთილი პრიორიტეტი მთლიანად საქართველოს მოქალაქეების მხრიდან და მეორეა უფრო კონკრეტულად ჭიათურის მუნიციპალიტეტში არსებული პრობლემები, როგორც შეიძლება იყოს, არ ვიცი, ინფრასტრუქტურა, სხვადასხვა მოსაწესრიგებელი სისტემები, სხვადასხვა ქალაქებში გვაქვს ეს პრობლემები. ვისაუბრეთ პენსიაზე, მაგრამ ახალგაზრდებზე მინდა კითხო, იმ თაობის წარმომადგენელი ხარ, კარგად იცნობ იმ სიტუაციას, ახალგაზრდებს რა პერსპექტივა აქვს და თუ არ აქვთ პერსპექტივა, რა შეიძლება გაუკეთოთ, რომ გაუჩნდეთ რაღაც ცხოვრების შანსი და პერსპექტივაც, იგივე სამუშაოს მხრივ იქნება, დასაქმების მხრივ იქნება, განათლების თუ სხვადასხვა კინოთეატრში წასვლის მხრივაც. კინოთეატრი ძალიან საინტერესო თემა არის, ამ კუთხითაც დაიჩაგრა ჭიათურა 1936 წელს გაიხსნა შენობა და 41 წელს, როდესაც ომი დაიწყო, ეგრეთ წოდებული სამამულო ომი, მაშინაც კი კინოსეანსები ამ თეატრში მიმდინარეობდა. თუმცა სამწუხაროდ დღეს კინოთეატრი გაუქმებულია, უფრო მეტიც მთავარ შესასვლელში დღეს ბანკია გახსნილი და უბრალოდ კინოდარბაში ასვლის სურველმა მოთხოვნა არსებობს, სხვადასხვა შეგროვებულია ხელმოწერები, თუმცა რატომღაც მუნიციპალიტეტი ამ ყველაფერზე ყურადღებას არ ამახვილებს. ახალგაზრდებს შეეხეთ ამთან, დიახ, მეც წარმოვადგენ იმ ახალგაზრდულ, ესე იგი იმ ახალგაზრდების რიცხვს მივეკუთვნები, რომელსაც ალბათ ჭიათურა ყველაზე მეტად უყვარდა, ზოგადად ჭიათურელებს ჩვენ გვაქვს განსაკუთრებული სიყვარული მშობლიური ქალაქის მიმართ. ჭიათურაში აუცილებლად უნდა დაბრუნდეს ტექნიკური უნივერსიტეტის ფილიალი და აუცილებლად აქ უნდა გაიხსნას ჩვენ სხვადასხვა როდესაც სოფელი ხრეით, საკმაოდ დიდი სოფელი, საკმაოდ ცნობილი სოფელი, იქ რამდენიმე ახალგაზრდამ ჩვენ შემოგთავაზა, რომ იქნებ გარდა ტექნიკური უნივერსიტეტის ფილიალის გაქცნისა, გაიხსნეს ისეთი სასწავლებლები, რომლებიც პროფესიული გადამზადებას უზრუნველყოფს. სამწუხაროდ, ჩვენ როდესაც ავიდეთ ნებისმიერ სოფელში, ვენახის გასხვა მხოლოდ ერთმა თუ ორმა ადგილობრივმა იცის სოფლებში, რომლებშიც სხვადასხვა 1000-1200 მოქალაქე ცხოვრობს. ამ კუთხითაც ახალგაზრდების დაინტერესება არის ჭიათურაში ძალიან მაღალი. კინოთეატრი ვახსენე და რას თავარია, ბევრი ჭიათურელი, რომელიც სასწავლებლად ჩამოდის თბილისში, ზუსტად ვიცი, სიამოვნები დაბრუნდება ჭიათურაში, მაგრამ ამ ქალაქს არ აქვს სამწუხაროდ პერსპექტივა, სადაც ნებისმიერი ახალგაზრდა იგრძნობს თავს
საზოგადოების ნორმალურ წევრად, ვინაიდან მას ექნება შესაბამისი დასაქმება საკუთარი ცოდნის მიღებული ცოდნის შესაბამისად და ასევე შესაბამისი ანაზღაურებაც. ეს ყველაფერი ჭიათურაში ადვილად შესაძლებელია, თუნდაც იმ ძალიან დიდი ბუნებრივი რესურსიდან გამომდინარე, ასევე ალტერნატიული გზები უნდა მოვძებნოთ, მათ შორის ტურიზმი ჭიათურისათვის ძალიან პერსპექტიული დარგია, რომელსაც ვეპირადა ტურიზმისა და ეკონომიკის განხრით დავასრულე უნივერსიტეტი ამ თემებს ჩვენ აქტიურად მიმდინარეობს. აი, მუშაობთ ამ თემაზე, ეკოლოგიაზე მინდა კითხვა, აი ბუნებრივ რესურსებზე საუბრობ და ერთადერთი დასასაქმებელი პუნქტი უხეშად რომ ვთქვათ, მსხვილი დასასაქმებელი პუნქტი არის მაღარო. დიახ. ეკოლოგიურად რა მდგომარეობა და რამდენად ხდება ამ საკითხის მიხედვა, ვთქვათ, ჭიათურაში, იმიტომ რომ მოსახლეობა ცხოვრობს და ძალიან ბევრი ჰაერზე რომ აღარ ვთქვათ არაფერი, ბევრი დაავადების გამომწვევია, ხო ეს ყველაფერი? სამწუხაროდ, ეს ყველაფერი თამთა დაიწყო ნაციონალური მოძრაობის დროს, იმ დროს დადებული სწორედ კაბალური ხელშეკრულებით და სამწუხაროდ ჩვენ ქონდა დიდი მოლოდინი და დიდი იმედი იმისა, რომ ქართული ოცნება ამ ყველაფერს შეცვლდა. ჩვენ ნახეთ დაქნეული თითიც კი ჯორჯია მანგანიზის მუშაობის მუშაობასთან დაკავშირებით ყოფილმა პრემიერ-მინისტრმა ბატონმა ბიძინა ივანიშვილმა დაუქმნია მაშინ თითი ჯორჯია მანგანეს და უთხრა, რომ თქვენ აუცილებლად იმუშავებთ, მაგრამ იმუშავებთ კანონიერების ჩარჩოებში. თუმცა სამწუხაროდ დღეს ჩვენ ხედავთ, რომ 2013 თუმცა დაქნეული თითი არაფერშველის თუ კანონი არ არსებობს და იმ კანონის შესრულება არ აი ამ ყველაფერს. დიახ, სამწუხაროდ თამთა ალბათ ამეთანხმებს, საქართველოში გვაქვს კანონები, რომელიც მხოლოდ ფურცელზეა დაწერილი და ზიშუკი სამწუხაროდ ამ კანონებმა ხშირ შემთხვევაში ვერ იყილა. ამ შემთხვევაში იგივე ხდება ჭიათურის მუნიციპალიტეტში 58 მილიონი ლარით. მე ამას ვიტყვი, ყოველთვის არის დაჯარიმებული კომპანია ჯორჯია მანგანეზი იმ მავნე ზემოქმედების გამო, რომელიც მან ჭიათურის მუნიციპალიტეტს მიაყენა და ეს ზიანი მთელ საქართველოში ზიანის 98% შეადგენს. გამოდის, რომ დანარჩენი 12% გადანაწილებულია 72 მუნიციპალიტეტზე და მხოლოდ 88% მოდის ჭიათურაზე. სამწუხაროდ კომპანია ჯორჯია მანგანეს არ ყავს პასუხისმგებლობა რეალური ორგანო და ჩვენ შრომის ტექნიკური ზედამხედველობის ინსპექციასაც შევეხეთ. პრეზიდენტი გიორგი მარგველაშვილი სანამის პრეზიდენტი გახდებოდა განათლების მინისტრობის პერიოდში სტუდენტებთან შეხვედრის დროს ბრძანებდა, რომ როზა ლუქსემბურგს შეშურდებოდა, ისეთი შრომის კოდექსი გვაქვს ჩვენ. თუმცა რეალურად იგივე, როდესაც ავიღოთ, იგივე ჩვენ რომ ავიღოთ შრომის ტექნიკური ზედამხედველობის ინსპექცია, ის მხოლოდ რეკომენდაციული ხასიათით შემოიფარგლება, მას არ აქვს უფლება თავად შეიძლება ზედამხედველობას გაუწევს გარკვეულ წილად. მას არ აქვს თამთა რაცავარი უფლება ნებისმიერ დროს ნებისმიერ მაღაროზე შევიდეს. თავად საწარმომ უნდა მოითხოვოს შრომის ტექნიკური ზედამხედველობის ინსპექციის შესრულება და წარმოგიდგენიათ კომპანია, რომელიც ამდენ დარღვევაში არის და მათ შორის ფინანსასამისრო 200 მილიონით დააჯარიმა იმის გამო, რომ მდინარე ყვირილში იხდის ამ ფულს. არ იხდის თამთა და ამაშია საქმე. მე საერთოდ არ ვარ ამხელა ჯარიმების მომხრე. ბუნებრივია, ნებისმიერ კომპანიას ეს უნდა იყოს ჭიათურაში, თუ შეიძლება იყოს ამერიკაში. არ შეუძლია 358 მილიონს პლუს 200 მილიონი ნახევარ მილიარდზე მეტი ლარის გადახდა ჯარიმის. ეს არის კატასტროფულად მაღალი ციფრი. ჩვენ შეგვიძლია შევთავაზოთ კომპანიას. თუმცა გიორგი, აქვე უნდა თუ ნახევარი მილიარდი ლარის გადახდა არ შეუძლია, ამხელა კომპანიას უნდა იყოს ალბათ იქ დირექტორი არსებობს, მრჩეველი არსებობს და უნდა იყოს ჭკუა გონება იმის, რომ თქვათ, დადგას რაღაც დანადგარები, სპეციალური დანადგარები, რაც ნებისმიერ გამართავაზობთ ჩვენ თამთა მათ შორის კომპანიასაც. ჩვენ კომპანიას საკმაოდ ბევრ კარგ რაღაცას ვთავაზობთ. პირველი ვთავაზობთ იმას, რომ თქვათ, ეს 500 მილიონზე მეტი ჯარიმა, რომელიც აქვს ამ კომპანიას, ბუნებრივია მის გადახდას პირდაპირ ვერ მოახერხებს. ჩვენ შეგვიძლია რამდენიმე ვარიანტი შევთავაზოთ. პირველი ეტაპობრივად და აუცილებლად ეს თანხები თამთა რაცთავარია უნდა მოხმარდეს ჭიათურაში ეკოლოგიურ პრობლემებს. ჩვენ ნახეთ 2 მილიონი, რომელიც კომპანია ჯორჯია მანგანეზმა ჯარიმის გამო გადაიხადა ჭიათურის მუნიციპალიტეტში, იმ 2 მილიონიდან 1 თეთრი არ დაბრუნებულა. ჭიათურის მუნიციპალიტეტში იმ გადახდილი 2 მილიონიანი ჯარიმიდან ერთი კონკრეტული პრობლემა არ მოგვარებულა. და სწორედ უნდა შევცვალოთ ეს ჩვენ, თუ კომპანია ჯორჯია მანგანეზმა გადაიხდის ჯარიმას იმ კონკრეტული ზიანის გამო, რაც მან ჭიათურას მიაყენა, ეს კონკრეტული ზიანი უნდა აღმოიფხვრას და დაუბრუნდეს პირველ მდგომარეობას. და ასევე ჩვენ კომპანია ჯორჯია მანგანებს თავაზობთ და ასევე იმ წრულ კომპანიებს, რომლებიც ჭიათურაში არიან, გავათავისუფლოთ არალეგალური გადასახადებისაგან. ამას ვიტყვი ყოველთვის, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ზუსტი ინფორმაცია. სხვადასხვა პოლიტიკური პარტიები, სხვადასხვა დაინტერესებული ჯგუფები ხშირად აფათურებენ ხელს კომპანიის ჯიბეებში და ბუნებრივია კომპანია ასეთ შემთხვევაში ურთიერთობების უხეშ ფორმებს ირჩევს და ეს უხეში ფორმები ამ შემთხვევაში იმ სერიოზული ზიანებით
ვლინდება, რომელიც ჭიათურას აქვს. სხვა შორის დასაქმებულთა უფლებებზეც არის ძალიან ცუდი უფლებების მხრივ არის ძალიან ცუდი მდგომარეობა, ერთია ვთქვათ ეკოლოგია და ერთია არ მიხედვა ამ დასაქმებული ადამიანების. აი მაგალითად ცოტა ხნის წინ იგივე ტყიბულის მაღაროში იყო ფაქტი, როდესაც ჩაკეტეს მუშა, საერთოდ ბოქლომი დაუკეტეს გარედან კარი, ჩაკეტეს და არ დასაქმებული არ უშუებდა და შეუზღუდავი უფლებებიც სარგებლობდა. ამ მხრივ რა მდგომარეობა, იგივე მუშების მხრივ რა პრობლემებია? თანთა მე ერთი ფაქტი შემიძლია გავიხსენო, ფოტოშორის ჩვენ მაშინ მე უკვე ჟურნალისტი, მაშინ მე ჟურნალისტი ვიყავი და ობიექტივი აქტიურად ჩაერთო ამ საკითხს. ფოტოშორის სამი ინსტანცია სასამართლოსი მოიარა ამ ყველაფერმა. ერთ-ერთმა მუშამ, საერთოდ მოდით მოკლედ აგიხსენოთ, ჩვენთან არის რამდენიმე მაგარო, მათ შორის ზოგი მეტნაკლებად გამართულია, თუმცა ბუნებრივია საუკეთესო არც ერთი არ არის, მაგრამ მეტნაკლებად გამართული, ზოგი უფრო მეტად ცუდი. ამ შემთხვევაში ითვისის მაგარო არის ყველაზე მძიმე მაგარო, სადაც მძიმე შრომითი პირობებია და დანარჩენ საწარმოებში დასაქმებული ადამიანები, რომლებიც პროტესტის ნიშნად რაღაცას რამე თემას შეიძლება მოსთხოვონ საკუთარ ხელმძღვანელობას, ემუქრებიან სწორედ ითვისის მაგაროში გადაყვანაზე. ასეთი ფაქტი სხვათაშორის დაფიქსირდა შუქრუთვის მაგაროზე, ეგრეთ წოდებულ შუქრუთვის მაგაროზე. მაშინ ერთ-ერთი მუშა გიორგი ნეფარიძე პროტესტის ნიშნად იწყებდა შიმშილობას და ის დაჯდა საშიმშილოდ. ამ შემთხვევაში კომპანია მის გაათავისუფლა სამსახურიდან, გიორგი ნეფარიძემ კომპანიას უჩივლა საჩხერის რაიონულ სასამართლოში და პირველი პროცესი მოიგო. კომპანიამ საჩხერის სასამართლოს მიერ მიღებული გაწყვეტილება უკვე ქუთაისში გაასაჩივრა და ქუთაისის სასამართლომ ბუნებრივია კვლავ გიორგი ნეფარიძის სასარგებლოდ გამოიტანა გადაწყვეტილება. ჩვენ ახლა ველოდებით უკვე უზენაის სასამართლოს მიერ მიღებულ გაწყვეტილებას ამ კონკრეტულ საკითხთან დაკავშირებით. აი ეს მინდოდა მოკლედ მეთქვა და სხვათაშორის ჭიათურის საათში ის მაღაროულები, რომლებიც ხშირად სტუმრობდნენ ჭიათურის საათს, ყოველთვის განსაკუთრებული წნეხისაგან წნეხს გრძნობდნენ მაღაროს ხელმძღვანელობისაგან და პირდაპირ იყო თამთა მიმართვები, რომ აი თქვენ რომ ჭიათურის საათში იყავით სტუმრად, ამის გამო თქვენ ვთქვათ იჩაგრებით ახლა. თუმცა აქაც აღსრულებაზე მივადით, როდესაც ბოლო სასამართლო გადაწყვეტილება თქვით, როდესაც საუბრობთ იმაზე, რომ არ იხდის იმ დაკისრებულ ჯარიმებს, ეს კომპანია ალბათ სავარაუდოა ისიც რამდენად აღასრულებს იმ სასამართლო გადაწყვეტილებას, რომელსაც მიიღებს, თქვა. თანთა როდესაც მოკლედ მინდა ეს თემა თქვა, თქვათ სამივე ინსტანციამ ჯორჯია მანგანეს დააკისრა ამ 758 მილიონი ლარის ჯარიმის გადახდა. მას აქვს საშუალება ეს გაასაჩიროს ევროპულ სასამართლოებში და დაახლოებით 2-3 წელი კიდევ მოიგოს. ამ 2-3 წელიწადში ჭიათურის ეკოლოგიური მდგომარეობა კიდევ უფრო მეტად დამძიმდება და ის გააგრძელებს ზუსტად ისეთივე მდგომარეობით მუშაობას, როგორც მუშაობს. ჩვენ ამიტომ თავაზობთ კომპანიას ალტერნატივას, რომ მან მოდით ამ თანხის გარკვეული ნაწილისაგან დაიწყოს ეკოლოგიური პრობლემების აღმოფხვრა და ის კონკრეტული ზიანის გამოსწორება, რომელიც მან ჭიათურას მიაყენა. ჩვენ ეს პროცესი შეიძლება დროში იმდენად გაიწეროს, რომ 10-15 წელი დასჭირდეს საბოლოოდ ამ 758 მილიონი ლარის ჯარიმის გადახდას და ჩვენ ამ 10-15 წელიწადში ჭიათურის ეკოლოგიურ მდგომარეობას, თუ ეს კომპანიის კეთილნებაც იქნება ადგილობრივი ხელისუფლებისა და დეპუტატის მხარდამჭერით, ბუნებრივია უფრო უიოლად მოაგვარებთ და უფრო კარგადაც ამ ყველაფერს აღმოვხდეთ. გიორგი, სავადმყოფო ახსენე საუბრის დასაწყისში, არ არის ჭიათურაში კარგი სავადმყოფო და თქვათ ისეთი მოცემულობით, რომ სრული რეაბილიტაცია გაიარონ, თქვათ იგივე როდესაც მაღაროს ვახსენებ და ეკოლოგიურად დაბინძურებულ ქალაქზე საუბრობთ, არ არის ასეთი სავადმყოფო ჭიათურაში? თამთა ხვალ 12 საათზე მე ჭიათურელ მედიკოსებთან მართავ შეხვედრას. ჭიათურაში არის სავადმყოფო ჯე ჰოსპიტალსის კლინიკების ქსელი, ერთ-ერთი მათგანი ჭიათურაში მდებარეობს. ბუნებრივია აქ მომუშავე თითეული ექიმი არის სპეციალისტი საკუთარი საქმის, თუმცა როდესაც შენ ძირითადად შიშველი ხელებით გიწევს ამა თუ იმ კონკრეტულ დაავადებას ამ ბრძოლა, ძირითადად შიშველი ხელებით გიწევს ოპერაციების ჩატარება, შენ ვერ დადებ იმ საუკეთესო შედეგს, როგორიც გსურს. და პრეტენზიაც ბევრი იქნება სავადმყოფოებთან მიმართ. თუმცა ჩვენ ვიცით, როგორ თავდაუზოგავად შრომობენ ჭიათურელი ექიმები. მე მახსოვს, სანამ თუნდა ჯე ჰოსპიტალსის სავადმყოფო გაიხსნებოდა, როდესაც მოდით მოკლედ გადავხვევ, ბაბუა გახდა ჩემი ცუდად და სანთლის შუქზე უკეთებდნენ ჭიათურელი ექიმები გადასხმას. მე ამას იმიტომ ამბობ, რომ ჭიათურელი ლექიმებს პაციენტის მომსახურება არ ეზარება და შეიძლება თავიც დადონ იმისათვის, რომ ჭიათურაში თქვათ პაციენტის სიცოცხლე გადაარჩინონ. თუმცა რა ტექნიკურ შესაძლებლობებს თავაზობთ იგივე ჯე ჰოსპიტალსი ჩვენს მედიკოსებს და რაც მთავარია
ჭიათურელი მუშა 80 კილომეტრს გადის იმისათვის რომ ელემენტარული ზესტაფონში გზები სოფლებთან დასაკავშირებელი გზები ერთ-ერთ სიუჟეტში მე ვუყურე და ვნახე რომ რეალურად არ არის ინფრასტრუქტურა მოსახლეობას ფეხით უწევს სიარული ქალაქში ჩამოსასვლელად იმიტომ რომ გზა არ არის რომ ტრანსპორტი ავიდეს ამ ხრივ ასეთი რთული მდგომარეობა იგივე ზოგიერთ სოფელში ჩვენ კარგი მდგომარეობა გვაქვს ამ კუთხით და ბუნებრივია ჩვენ არ დაუკარგავთ ქართულ ოცნებას იმ გაკეთებულ არგ საქმეებს, რომელიც მუნიციპალიტეტში არის, თუმცა სამწუხაროდ ძალიან ცოტა და ძალიან მცირე, მაგრამ სოფლის გზების მიმართულებით ქართულმა ოცნებამ გარკვეული რამდენიმე კარგი პროექტი განახორციელა, თუმცა ამ პროექტების მიმართ ჩვენ გვაქვს კონკრეტული შენიშვნები, გვაქვს იმიტომ რომ რაის მიხედვით იყოფა პრიორიტეტები, ეს არის ჩვენი ყველაზე მთავარი თემა და როგორ შეიძლება ჭიათურას, ჩვენ უკვე ვისაუბრეთ როგორ ეკოლოგიურ მდგომარეობას, როგორ სოციალური ფონია ჭიათურაში, ჭიათურის გამგებელს მორჩეს 1 მილიონი ლარი და მან უკან დააბრუნოს ბიუჯეტში ეს 1 მილიონი. შეიძლება ჭიათურაში თანხა აუთვისებელი დარჩეს განგებელს. სხვაჭორი სხვადასხვა რეგიონებშიც არის მსგავსი პრობლემები და ქალაქის ბიუჯეტშიც ორი წუთი გრჩება გადაცემის დასასრულამდე და თუმცა იქ თბილისში რო გავიაროთ ახლა თითქმის ყველა ქუჩა გადათხრილია და ახალი გზა იგება ინფრასტრუქტურულად. არჩევნებია თქო. ამ ხრივ გასაგებია მესმის ამ ხრივ არის თუ არა ჭიათურაში რაიმე აქტივობები დაწყებული და ადმინისტრაციული რესურსის გამოყენებასთან ხო არ გვაქვს ირიბად, მაგრამ მაინც ადმინისტრაციული აუცილებლად გვაქვს ირიბად, უბრალოდ ქონდა ეს კონკრეტული ფაქტები და ძალიან დიდი მადლობა რომ საბოლოოდ დაადგა საშუალება მას რომ მოქმედი გამგებელი უკვე გადადგა საკუთარი თანამდებობიდან, თუმცა ჩვენ აი არჩევნები ვახსენეთ და თამთა ისეთივე აქტივობა როგორც თბილისია, თქვა შეიძლება გასაკიდო უფრო მეტად განსაკუთრებული ბუმია ჭიათურაში. ელემენტარულ თანხებს როდესაც ელემენტარულ მაგალითს მოგიყვანთ და მოდით ამითაც თუ ჩვენი გაცემა ამოიწურება, მე მინდა გითხრათ რომ როგორ არასწორად ანაწილებს ჭიათურის მუნიციპალიტეტის გამგეობა პრიორიტეტებს. ჭიათურის მუნიციპალიტეტის გამგეობის ადმინისტრაციული შენობის წინ ყოველწლიურად ყრიან იმ ფილებს, რომლებიც არის დაგებული და ყოველწლიურად გადააგებენ თავიდან ისევ იგივე ფილებს. დაახლოებით 900,400,000 ლარი ყოველწლიურად ამ ფილების აკრაში და ხელთავიდან გადაგებაში იხარჯება ხოლმე. ახლა დაიწყეს ჭიათურაში ნინოშვილის ქუჩის მოწესრიგება. ბუნებრივია, კარგია, ჩვენ ვთქვათ ნინოშვილის ქუჩაზე და გამარჯვებულ შემთხვევაში ნაკლები საქმე გვექნება, შემდეგ უკვე გასაკეთებელი, მაგრამ მე იმეც ვიტო მე უკეთესად ვიგრძნობდი თავს თუ ამ 4 წლის განმავლობაში პასიური არ იქნებოდა ადგილობრივი ხელისუფლება და თითოეული ჭიათურელის ინტერესი გაატარებდა. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა გიორგი, წარმატებებს გისურვებ და ხშირად შეხვდებით ხოლმე კიდე უკვე წამყვანის და რესპონდენტის ამპლუაში აუცილებლად გიორგი კასაძე პატრიოტთა ალიანსის ჭიათურის ნომერ 56 ოლქის მაჟორიტარობის კანდიდატი იყო ჩემი გადაცემის სტუმარი. სამწუთიანი შესვენების შემდეგ დაგიბრუნდებით გიგლა ბარამიძე ნინო ბურჯანაძე გაერთიანებული ოპოზიციის ერთ-ერთი ლიდერი იქნება უკვე სხვა თემებით, ასე რომ დაგველოდეთ. ელისო ვირსალაძე ოთანიშნიანიძე იმრავლდა საქართველოსში მიწის და მზის მოხარკედა ხარვით მსმელი ვაშკაცი ხარი თვალა და ხარკედა ეტავი ღმერთო მეც მომცა ჯანი და მადა ხარისა სიტყვა ხარივით გამწევი მამულის გასახარისად ვიყო ხარივით ამტანი ვიყო ხარივით მომთმენი ჩემი პატარა ქვეყნისთვის მეც შევძლო ხარის ოდენი ომარ კელავტრიშვილი
ვახუშტი კოტეტიშვილი. მეტო არ ჩაედებოდეს ფოლადის გული სხეულსა. მალე მოხკლავდა სიკვდილი, არ დასტანჯავდა სნეულსა. მადლია სივი სამარე დაასვენებდა ეულსა. დაეშვებოდა პირიდან ამ წუცი სოფელს სხეულსა. ათასნაირად მტანჯელსა სიტკბო სიმწარით რეულსა. ფლიდია წუცი სოფელი დაუგმალ ყველა გრძნეულსა. მიწაა ჩვენი მფარველი დედას ვადარებთ ხეულსა. გულმკერდში ჩაკონებულსა შვილზე ხელ გადახვეულსა. სუ ყველას გულში ჩაიკრავს უვარგისსა და რჩეულსა. უალერსოს და უღონოს კერდში სისხლ გამოლეულსა. თუ საიქიო არ უჯობს ამ წუთი ცოფელს წყეულსა, ერთ მაინც ვის მე ნახავდი. თემურ ქევხიშვილი. რაკაცი, რაკაცი ქვიან იმასა, ვინჯავრის, ვინჯავრის ხდება ვირადა. Kapdaşa, kapdaşa, kalaş, hayda korida, koris bira, şahke, şahke de kuevan. Kela rom, çala da hira, hayda da gibaz, bebaz bira. Kartuli klasika ukudavia, media kavşiri objektivi. Media dzidziguri, isev midiha. მორის ფოცხიშვილი. წლებს გვართმევენ წლები და ვარსკვლავებად განფენილ ღამეს თეთრად ვათენებთ გულზე გვადგას სათქმელი თავის მოკვლა ყოველთვის შეუძლიათ ქართველებს. მაგრამ საქართველოსთვის უნდა მოკვდეს ქართველი. ზე წითელი მიხაკი კერძზე რომ მიკეთია სიმართლისთვის დაღვრილი სისხლის ერთი წვეთია და თუ რამ სიკეთია ერთხმად ითქვას ერთია ერთადერთი სამშობლო დღესაც ერთადერთია. სულიკო კოროშინაძე, ნანული აბესაძე. ვადილები როგორც თოვლის ფიქლები, დაგეხმება ფაფუთმებზე, კერძი კი ხრის წამწამებზე, როგორც ჩვენი ოცნება და ფიქრები. და ესე იმითის აშკი არ ჩაქრება არაფერში, სანამ ჩემი მხოლოდ ჩემი იქნები. გაზაფხული შუქს მიყვებით მადლიას, იღვლით თითქოს კელაფტრები ამთიან. რაც ფიბიას ფიბინათები მზის, რაც მინდას ქერალურს ქვალაცი. სამწუთიანი შესვენების შემდეგ, უფრო სწორად სამწუთიანი შესვენების შემდეგ დაბრუნდი ჩვენ კვლავ პირდაპირ ეთერში და როგორც უკვე გითხარით, სტუმრად შემოგვერთა გიგლა ბარამიძე, ნინო ბურჯანაძე, გაერთიანებული ოპოზიციის ერთ-ერთი ლიდერი. დიდი მადლობა ბატონო გიგლა, რომ მიიღებთ ჩვენთან გადაცემაში მონაწილეობას. და მე მინდა ვისაუბრო უბლოკო სტატუსის თემაზე, რომელმაც თქვენმა პარტიამ წინა საარჩევნო კამპანია და დაპირებაც თქვათ დაიწყო ზუსტად უბლოკო სტატუსის კონსტიტუციაში შესატანი ცვლილებით. და ქალბატონი ნინო ბურჯანაძე ამბობს, რომ უბლოკო სტატუსის ფონზე საქართველოს შეუძლია განვითარდეს ეკონომიურადაც და დემოკრატიულადაც, წინ წავიდეს. ცენტრისტების რეგისტრაციის გაუქმებასთან ერთად თქვენი ოპონენტები უკვე საუბრობენ თქვენზე და საუბრობენ უბლოკო სტატუსზე. და აი დავით უსუფაშვილმა თქვა, რომ ნინო ბურჯანაძის უბლოკო სტატუსი ნიშნავს კრემლის ფონზე საქართველოს
გარკვეულ წილად ოკუპირებას, იმიტომ რომ რუსეთს აღარცეთი ბერკეტი აღარ ექნება იმისათვის, რომ სრულად დაიპყროს საქართველო. ირაკლი სესიაშვილი, გაბრალებთ, რომ დავით უსუფას რესპუბლიკური პარტია და თქვენ გაერთიანებული ხართ, თქვენ აწიეთ თემა, ასე ვთქვათ, შემდეგ დავით უსუფაშვილმა სხვა ინიციატივის შეტანა მოინდომა, ეს არის წინა საარჩევნო კამპანიის ნაწილი. მე მაინტერესებს თქვენგან, რა შეიცავს უბლოკო სტატუსი და თქვენი არგუმენტი მაინტერესებს. ოკუპირებ ქვეყანა, რომელსაც ოკუპირებული აქვს ტერიტორიების 20% ჩნდება ალბათ ეს კითხვაც, რამდენად უნდა ვენდოთ ამ ქვეყანას და თეორიულადაც რომ დაუშვათ მსგავსი შანსი იმ პოლიტიკური სიტუაციის ფონზე, იმ მართლობის ფონზე, იმ იმპერიალისტური მიზნების ფონზე, რამდენად შესაძლებელია ვენდოთ რუსეთს? მოგესალმებით. თამთა უღრმესი მადლობა მოწვევისათვის, უპირველეს ყოვლისა თქვენი საოცრად პოპულარული გადაცემით მინდა ვისარგებლო და მიულოცო სრულიად საქართველოს ჩვენ თანამოქალაქეებს ოქრო, რომელიც ავიღეთ. უკვე დიდი სიხარულით, ერთი ოქრო, ერთი ვერცხლი, ორი, სამი ბრინჯაო და კიდევ რამდენიმე საკმაოდ ხანია დარჩენილი ოლიმპიადაზე და ალბათ იმედია, რომ ჩვენი სპორტსმენები მონაგარი გაიზრდება და საქართველოს ჰიმნი გაისმის მთელ მსოფლიოში და ეს ძალიან დიდი წარმატება და საერთოდ მთავარი ცით ქვეყნის წარმატებისთვის არის მაღალი რანგის პროფესიონალები ყველა სფეროში, განათლება, სპორტი ისეთი ქვეყნებისთვის და კვლევები და მეცნიერება ისეთი ქვეყნისთვის, პატარა ქვეყნისთვის, ტერიტორიულად და მოქალაქეთა რაოდენობის თვალსაზრისით, როგორც საქართველოა, უმთავრესი არის მაინც ეს. ეხლა რაც შეეხება აჭიკჭიკებას, ჩვენი ოპონენტების ჭიკჭიკებენ, არ ვიცი რატომ ემცხეთა და რატო ეწყინა ჩვენი წინა და ჩვენი ეს ძალიან საინტერესო ნოვაცია პოლიტიკური, რომელიც ეფუძნება რეალურ პოლიტიკას და არა იმ ზღაპრებს და დაპირებებს, რომელთა ფონზე ძალიან კარგად იწყობენ თავიანთ პირად ცხოვრებას წინა თუ დღევანდელი ხელისუფლების წარმომადგენლები. 25 წელია უნდა შევიდეთ ნატოში და რეალურად ეს ასე არ არის. ამ ფონზე ჩვენი წინადადება იყო ძალიან საინტერესო, რეალური, რთულად განსახორციელებელი ჩვენ, მაგრამ მთავარი არის, რომ პროცესი დაიწყოს. აქ დობა არნდობის საკითხი, პოლიტიკაში დობა არნდობის საკითხი არ არსებობს. აქ არსებობს ახლო პერიოდის, თქვათ, მეგობრები და პერსპექტივის მეგობრები, ან სხვა, პოლიტიკაში მეგობრობა სამწუხაროდ სახელმწიფოთა შორის არ არსებობს, არსებობს მუდმივი ინტერესები და ეს უნდა გაითვალისწინოს ხელისუფლებამ. ამის ნათელი დადასტურება ერთი თვის წინ სამკვდრო სასიცოცხლოდ გადაკიდებული თურქეთისა და რუსეთის სახელმწიფოთა პირველი პირები და ლამის ოჯახებსაც კი შეეხნენ, შემდეგ როდესაც დაჭირდა ერთ-ერთ ქვეყანას თურქეთს გულისხმობ, მან ესეთი დელიკატური ბოდიშიც მოიხადა, ჩავიდა, იმიტომ რომ სტრატეგიულ ინტერესებისთვის, ქვეყნის სტრატეგიულ ინტერესებისთვის იყო მთავარი და პირველ რიგში ეს დააყენა და არა რაღაცა დეკლარაციები, გაურკვეველი ლოზუნგები და სტერეოტიპები, რომელსაც ჩვენ შეგვაჩვიეს საქართველოს მოსახლეობა და ამის იქით არ მიდიან. აი აქედან წარმოიშვა ეს იდეა უბლოკო სტატუსის, მაგრამ ვიდრე ამ საკითხზე მე უფრო ღრმად ვისაუბრებდი, რასაც დრო მოგვს, ის საშუალებასაც მოგწევს დრო, მინდა პასუხი გავცი ორი ესეთი პერლი, ბრილიანტი აფქვია დღეს ქართული ოცნების წარმომადგენელმა, ერთ-ერთმა წარმომადგენელმა და არა მხოლოდ მან, და ასევე რესპუბლიკელების 1%-იანი პარტიის თუ 2%-იანი პარტიის, უკვე ვერ გაიგებ, თავმჯდომარე, პარლამენტის თავმჯდომარე არის თუ მარტო თავისი პოლიტიკური ძალის პარლამენტის თავმჯდომარე და ლიდერი არის ის. უპირველეს ყოვლისა, რაც შეეხება ჩვენს კავშირს ამ განცხადებების გამო, ვითომ რესპუბლიკელებთან გამორიცხულია უმალ მტკვარი აღმოდაიწყებს სიარულს, ვიდრე ჩვენ და რესპუბლიკელებს რაიმე საერთო დამთხოვა გვექნება პოლიტიკურ, ეროვნულ, თუნდაც მოქალაქეობრივ, ზნეობრივ პოზიციებიდან. ეს გამორიცხულია და ქართულ ოცნებას შევახსენებთ, ქვედალოცილებო, როდესაც ჩვენსკენ იშვერთ ხელს და რაღაცა კავშირზე საუბრობთ, შესაძლო გადაძახილზე, ვინ მიიყვანა კოალიციაში 1%-იანი და 2%-იანი პარტიები, ვინ დააფინანსა და უპირველეს ყოვლისა რესპუბლიკელები, თქვენ დაურიგეთ მათ პარლამენტის თავმჯდომარეობა, რამდენიმე მინისტრის თანამდებობა უბოძეთ, კომიტეტის თავმჯდომარეობა, მინისტრის მოადგილეობა, კიდევ ერთხელ მეორებ დააფინანსეთ, ასე თქვათ პოლიტიკურ ელიტაში გაიყვანეთ,
ხვანეთ და ეხლა ჩვენსკენ იშვერთ. ხელ სასაცილო არის. ამიტომ, მაგრამ მე არ მეკურს ქართული ოცნებისგან, როდესაც ჩვენ ისე არიან დაბნეულები, რომ და ისე შემოეძარცვათ ხალხი, რომ საკუთარ მაჟორიტართა სიებშიც კი იძულებული არიან ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები ჩასვან და ფეხბურთელებს და სპორტსმენებს მიადგნენ ერთსაც დიდი პატივისცემა ფეხბურთელებს და სპორტსმენებს უდიდეს საქმეს აკეთებენ, მაგრამ ყველამ თავის საქმე უნდა აკეთოს და ლამის დინამო აძახინეს და ამღერეს პრემიერ-მინისტრ ბოლო წარდგენებზე. ამიტომ მათგან ჩვენ ესეთი საუბრები არ გვიკვირს და როდესაც საუბარია კიდევ იმაზე, რომ ეს მეორე სიბრძნე აფრქვიეს ბრჭყალებში, როდესაც ამოგვაძახეს ჩვენ, რომ როგორ შეიძლება უბლოკო სტატუსი, ეს უბლოკო სტატუსის რომ მოგენიჭოს, თურმე საჭიროა სხვა ქვეყნების და განსაკუთრებით მეზობელი ქვეყნების დასტური. აბსოლუტური სიცრუე, აბსოლუტური ტყუილი და უვიცობა. ბროშურა მაინც წაიკითხეთ პოლიტიკაში, როდესაც ხართ ბატონებო და იცოდეთ ერთი რამ, რასაც თქვენ ამბობთ, ეს არის ტყუილი. უბლოკო სტატუს არ ჭირდება ნეიტრალიტეტისაგან განსხვავებით არანაირი დასტური სხვა ქვეყნებისაგან. თვისობრივად განსხვავებული არის არსებობს ნეიტრალიტეტი, არსებობს ფართო ნეიტრალიტეტი, არსებობს ჩაურევლობის პრინციპი, ბუფერული ზონა და არსებობს უბლოკო სტატუსი. მე ახსნი კონკრეტულად და უბლოკო სტატუსი იმით განსხვავდება ყველამ დანარჩენისაგან, რომ შენ არ გჭირდება არც ერთი საერთაშორისო ინსტიტუტების დასტური, არც ერთი მეზობელი თუ უცხო ქვეყანის დასტური. ცალსახად ღებულობ, ცალხრივად ღებულობ ამ გადაწყვეტილებას სიტუაციიდან გამომდინარე, არავის არ ეკითხები შენი ერის და შენი ხალხის გარდა და ცალხრივად წვეთ ამ გადაწყვეტილებას. ცოტა დრო გვაქვს გადაცემამდე და მე მინდა მე დაგისვით კითხვა, რომ ცეც ქალბატონი ნინო ბურჯანაძე ამბობს, რომ უბლოკო სტატუსის პირობებში საქართველოს აქვს დემოკრატიული და ეკონომიკური განვითარება. ჩვენ უბლოკო სტატუსით ვამბობთ, რომ ნატოსაკენ სწრაფვა არ უნდა იყოს. გარკვეულწილად საქართველო თუნდაც სამხედრო თვალსაზრისით რუსეთთან რჩება მარტო. მე მინდა კითხოთ, როდესაც საუბრობ დემოკრატიულ განვითარებაზე და ეკონომიკურ განვითარებაზე, იგივე მეგობრული ეგრეთ წოდებული სახელმწიფოები აფხაზეთი და სამხრეთ ოსეთი ავიღოთ, რა პოლიტიკური სიტუაცია იქ, რა ეკონომიკური მდგომარეობა, ჩვენ რა შესაძლებლობა გვაქვს რომ განვითარდეთ ეკონომიკურად თუ დემოკრატიულად, როცა რუსეთში არ არის დემოკრატია? ხო და ვხედავთ ვლადიმერ პუტინის საერთოდ მსოფლიო შეიცვალა 25 წლის წინ, ან 2008 წელს 3 აპრილს, როდესაც გვეუბნეოდნენ რომ ნატოს კარი ღიაა და შემდეგ 2008 წელს აგვისტოში ესეთი რამ მოხდა და ვერანი ვერ დაგვეხმარა, თვისობრივად შეიცვალა სიტუაცია და დღესაც რუსეთს თითქოს სანქცია აქვს, მაგრამ რიგში დგას ქვეყნები, რომლებიც ჩადიან და ესაუბრებიან ეკონომიკურ საკითხებზე. თურქეთი ჩავიდა, შემდეგ ირან, აზერბაიჯან, რუსეთის მოლაპარაკება იყო უმნიშვნელოვანეს მრავალ მილიარდიან ეკონომიკურ პროექტებზე. რუსეთმა გაზარდა თავისი წარმომადგენლობა არამხოლოდ ხმეიმიმის ბაზაზე სირიაში, არამედ ორი დღის წინ სტრატეგიული ბომბდაშენების შეიყვანა და მიიღო ნებართვა, გამოეყენებინა ერაყის სივრცე და ასევე გამოეყენებინა ბაზა, ირანის სამხედრო ბაზა. თვისობრივად იცვლება სიტუაცია თურქეთის დამოკიდებულებას ევროკავშირთან, ვამბობ თუ არა. მე უპირველეს ყოვლისა კიდევ სანამ ძალიან კონკრეტულად გავცანე პასუხს, მინდა მოსახლეობას აუხსნა, რომ უბლოკო სტატუსი არ გამორიცხავს არავითარ შემთხვევაში უარის თქმას ევროკავშირზე. ჩვენ ვართ უბლოკო სტატუსი არ გამორიცხავს ნატოს წევრ ქვეყნებთან ურთიერთობას, უბლოკო სტატუსი არ გამორიცხავს საერთაშორისო ჰუმანიტარულ მისიებში მონაწილეობას და შენი ქვეყნის სამხედრო სიძლიერეს და თუ ამისთვის საჭიროა ხელშეკრულების დადებას ერთი ერთზე ნებისმიერ ქვეყანასთან. მაგრამ უბლოკო სტატუსი გამორიცხავს, რომ შენს ტერიტორიაზე იდგას უცხო ქვეყნის ბაზები და შენ იყო რომელიმე სამხედრო ბლოკში. ნატო იქნება ოდეკაბე თუ სხვადასხვა. რაც შეეხება ეკონომიკურ სიძლიერეს, უბლოკო სტატუსით დაწყება ეს ნიშნავს ახალი ფორმატით დაწყებას მოლაპარაკების იმ ქვეყანასთან, რომელმაც შენ იმედია და დროებით წაგართვა ტერიტორიები. უბლოკო სტატუსის მეშვეობით შენ მას თავაზობ, რომ შენი ტერიტორია არ იქცევა სხვა ქვეყნის მოწინააღმდეგე სამხედრო ბლოკის პოლიგონად, არ განთავსდება სამხედრო ჯარი ან ნაწილები იმ ქვეყნის, ანუ რუსეთის საწინააღმდეგო, და ეს არის ის კოზირი, რომლითაც შენ შეგეძლება დაუბრუნდე მოლაპარაკებებს და დაუბრუნდე იმ საერთაშორისო აღიარებულ საზღვრებში საქართველოს ტერიტორიებზე საუბარს, რომელიც იყო გაეროს მიერ ცნობილი ჯერ კიდევ 1991 წელს. ესე იგი რა, როდესაც შიხშია შესული ნატოში, გავიძახი პირდაპირ, არ ვიცი მე, უროუნა გვირთყან თავში, რომ გაგვაგებინო, რომ
არ გრებულობთ ნატოში, არა ვართ ამისთვის მზად. უახლოესი 10 წლეულები ეს არ განიხილება. თუმცა სტრაფვაზე აქ ბატონო გიგოსაფერი, იგივე აი პოლიტიკურ ღირებულებებზე, ფასეულობებზე, დასავლეთზე როდესაც საუბრობთ, სად რუს, ანუ განვითარებასად დასავლეთი თუ რუსეთი, სად? თამთა კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ სრულებენ ჩვენი ოპონენტები, იგივე ქართული ოცნება, იგივე ნაციონალები და მათ მიერ გამოკვებილი და გაქსუებული ზოგიერთი არასამთავრობო წარმომადგენლები, უბლოკო სტატუსი არნიშნავს დასავლურ ღირებულებებზე უარს. კიდევ ერთხელ გეუბნებით, დიახ ევროკავშირს, დიახ დასავლეთთან ინსტიტუციონალურ განვითარებას, დიახ დასავლურ ფასეულობებს, მაგრამ რა გახდა, რომ ვერ შევაგნებინეთ, რომ იმისათვის, რომ საშიშროებად არ იქცეს საქართველო იმ ქვეყნის რომელიც შესწორეთ ამიტომ გიპირისპირდება და იზოლებული და საჭირო გახადა რომ შენ ტერიტორიების ნაწილი მიეთავსებინა რომ იქ ჯარები დაეყენებინა საპირწონეთ შენ როცა ბაზებს შემოიყვან ეს აჩვენო რომ თუკი ჩვენ ამას დავიწყებთ მაშინ დავიწყოთ მოლაპარაკება საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენით აქ ცოცავი ანექსიაზე უარის თქვით გალში და აფხაზეთში ტოლვილების დაბრუნება და სხვა ეს არის იდეა ეს არის პროცესის დაწყება იმ ფონზე როცა არაფერი არ კეთდება ბატონო გიგლა აი უკრაინის მაგალითი უნდა ვთქვა აუცილებლად 5 წუთი გრძება გადაცემის დასასრულამდე უბლოკო სტატუსიც სარგებლობდა. როდესაც ევროკავშირის ასოცირების ხელმოწერაზე წავიდა საუბარი და მაშინ ღია თქვა ვლადიმერ პუტინმა რომ ამ ასოცირების ხელშეკრულებას ხელი არ უნდა მოეწერა უკრაინას, დაიწყო მაიდანი და დაიწყო უკვე ყირიმის წარმოება. ჯერ მაიდანი, კი ბატონო. ასოცირების ხელშეკრულებაზე იყო. ასოცირების ხელშეკრულებაზე უბლოკო სტატუსი როგორც კი მოხსნეს, ნიშნავდა ეს რომ მათ დაიწყეს საუბარი და ნაბიჯი გადადგეს ნატოსკენ სწრაფვა. პირველი ნაბიჯი იყო ასოცირების ხელშეკრულება პირდაპირ აცხადებდა ჩვენ უნდა გავწერდიანდეთ ნატოში და დაწყებული ნატოს ხელმძღვანელობაც ამას გაიძახოთ. აი მაშინვე დაუდგა უკრაინას პრობლემატიკა, იმიტომ რუსეთს არ უნდა თავის საზღვრებთან დაპირისპირებული სამხედრო ბლოკი. მე მესმის მათი, არა იმიტომ რომ მე მათ ვამართლებ, მაგრამ მათი ხედვები მესმის, ამიტომ აქედან გამომდინარე, არა იმიტომ რომ მათ მითითებებით ვიცხოვროთ, ჩვენ ხო უნდა შევცვალოთ ჩვენი სტრუქტურა. ეს უბლოკო სტატუს კიდევ ერთხელ ვამბობ, გვაძლევს საშუალებას ახალი ფორმატი შევთავაზოთ რუსეთს და დავიწყოთ მოლაპარაკებები საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენასთან დაკავშირებით, რომ თვითონ რუსეთი ხედავს, რომ სოფლიო არღებულობს დამოუკიდებელ აფხაზეთს, არღებულობს დამოუკიდებელ სამაშაბლოს და რუსეთი უნდა დაინტერესდეს ერთიანი საქართველოს. რუსეთი უნდა დაინტერესდეს. ნუ ეხმარება, მაგრამ შენებლობები არ მიდის, იმიტომ რომ პერსპექტივაში რუსეთი ხედავს, რომ ისეთი ფორმით, როგორც მას წარმოუდგენია სამაჩაბლო და აფხაზეთი დამოუკიდებლად შეუძლებელია და თუკი ჩვენ შევქნით პრეცედენტს, რომ დავაინტერესოთ აფხაზები, დავაინტერესოთ ოსები, რომელთაც ასევე არ უნდა სხვა, რომელთაც ასევე არ უნდა უცხო სხვა ქვეყნის სამხედრო ბაზები საქართველოში და დავიწყებთ საუბარს ამ იდეით, ამ მიმართულებით და ამ ნოვაციით, რა არის ამაში ცუდი? კიდევ ერთხელ ვამბობ, ჩვენ არ ვამბობთ უარს ევროპაზე და არც არავინ გეუბნება თქვიო უარს ევროპაზე. სამხედრო ბლოკზეა საუბარი, არც რუსებთან, არც ამერიკელებთან, მითუმეტეს არ გეხმარებიან და ხო უნდა შეიგნო ჩვენა პოლიტიკოსება, მაგრამ ამას როდესაც აღარ იტყვიან, აღარ მოუვათ ეს დაფინანსება დასავლეთიდან და ჯიბის ფული ეკარგებათ. რამდენად უნდა ვენდოთ, თუნდაც იგივე იმ ხელშეკრულებას, როდესაც ოკუპანტ სახელმწიფოზე საუბრობთ და თქვათ არა ვინმე მეგობარია და ესეა მთელი მსოფლიო ესეა ოკუპანტ სახელმწიფოს. მიდიდე მაშინ ეომე. თინა ხინდაშელის ჯარით ეომე რუსეთს. მთელი მსოფლიო საუბრობს მშვიდობიანად. აბა სხვა გზარ არ ელაპარაკები, იმიტომ რომ არა ინტერესებს შენ. ეს იდეა შეიძლება მომგებიან ვეუბნები რომ ჩემი ტერიტორიიდან შენ ბირთული სამხედრო ქობინები არ დაგიმიზნება, ამის გარანტიას გაძლევ მე და შენ მომეცი გარანტია რომ დავიწყებ საუბარ საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენაზე, ეს კონფედერაცია, ფედერაცია, როგორ იქნება, სხვა, მაგრამ სხვა რას თავაზობთ? 25 წელია ვამბობთ ნატოს, მაგრამ ერთი არ გრებულობთ და არც იმას ვამბობთ ნატოს ბაზები რო განთავსდეს. როგორ წარმოგვიდგენია სამაჩაბლო, როგორ წარმოგვიდგენია აფხაზეთი, როგორ წარმოგვიდგენია პერსპექტივაში მათი გაერთიანება? გარანტია უბლოკო სტატუსი, გარანტია იქნება არა ოკუპაციის. გარანტია ამ სოფლიო დედამიწის ზურგზე არაფრის არ არის, მაგრამ შრომა, მუშაობა, დიპლომატიური შეხვედრები გარანტიაა და გარანტია არის ის, რომ მიდიხარ იდეით სასაუბროდ და არა ის, რომ 4 წელი დასრულდა და ხელ ვერ შეძლო ვერც პრეზიდენტის დონეზე, ვერც პრემიერ-მინისტრის დონეზე საუბარი რუსეთთან, ჩვენ ხელისუფლების წარმომადგენლებთან, თითქოს მათი ჩვენი ჯარი იდგეს იქ და არა მათი ჯარი ჩვენთან. ამას ახერხებს თურქეთი, უკრაინის პრეზიდენტი გამოვიდა
სამი დღისი და თქვა პოროშენკომ, ხოლო შვიდობიანი გზით არ მომიდგენია რუსეთთან პრობლემატიკაზე საუბარი. სხვა გზა არ არსებობს. გეუნება შეერთებული შტატები, გეუნება ევროკავშირი. ამ დროს რუსეთი მძლავრდება და შენ კერძე ჯიხსი იდგებ ჩამოაყალიბე ორი სტერიოტიპი: პრორუსული, პროევროპული და ეს პროევროპელები ვითომ ვინ დაუმტკიცა რომ ისინი პროევროპელები არიან და ჩვენ არა ვართ ევროპელები, მე არ ვიცი. ამით სულდგულობენ და ატყუებენ მოსახლეობას. ჩვენ კიდევ ერთხელ ვამბობთ, უბლოკო სტატუსი არ ნიშნავს, რომ საქართველოს არ ყავდეს ძლიერი ჯარი, არ ნიშნავს, რომ უარი თქვათ ევროპულ სტრუქტურებზე, არ ნიშნავს ჰუმანიტარულ საერთაშორისო მისიებში მონაწილეობაზე, მაგრამ არ მინდა აქ იდგეს უცხო ქვეყნის ჯარი, ან ერთი, ან მეორე, ან ჩრდილოეთიდან, ან სამხრეთიდან. გასაგებია, სამწუხარო, ჩვენ დრო ამოიწურა, შევხვდებით აუცილებლად უფრო ფართო ფორმატში, უკვე საარჩევნო პროგრამაზე და კანდიდატებზე სასაუბროთ. ძალიან დიდი მადლობა ბატონო გიგლა, სამწუხარო დრო ამოგვეწურა. გიგლა ბარამიძე, ნინო ბურჯანაძე, გაერთიანებული ოპოზიციის ერთ-ერთი ლიდერი გახდა ჩვენი სტუმარი. 10 წუთიანი შესვენების შემდეგ დაგიბრუნდებით თამარ კეკენაძე, თავისუფალი დემოკრატების აღმასრულებელი მდივანი იქნება ჩემი სტუმარი, ასე რომ დაგვა